Salam, sasta mogesan batak masteru gamesi. Da gat kuti masrom guak pagra challenge. Romasat kuya simar delas isruwe. Rodesa chuan simar delas isruwe. Kuit da challenge ista sebeset. Guak simar delas dros piwa. Pawariera bi arwa reklame. Da me ore guak skola kapis alubali. Da. Kapipati. Da se guak chike. Romesda chawas hamza. Atatren. Ხო, კაი. Atatren chike. Ასე გვაქვს კიდევ უკი წყალი. მაგრამ იმას არ დავასახლებ. ახლა ოპერატორი დაგვიშვებს რამოდენიმე კითხვას და ჩვენ უნდა უპასუხოთ ამ კითხვას. მოდი ოპერატორ, მოგიხმაროთ? კიდათ? კაი, მოდი ჩამოვაჩოვსა, ჩავასახლე. არა, მე ისა ჯერ უნდა დასუკითხა. ხო, ოპერატორი სხვას ბებაპატი არ გამელახო ოპერატორმა. კაი, აგზელე. რამდენი ჯერ გითხეს პუით? უუ, ტონა. ბლომად მიწკი. Ერთი რომჯე მოსა საჯირო ყოფილა ხო ماشي კეთილი ყოილი თუ ვაი ტიჩი მე დავასო მე დავასო ხეთ ცალხელ კამერა გიკავიაო სამასლაგენი კამერა მოკლედ ახა ორიო სიმართლე ნახევარი ბოლომდე არა ნახევარი ორიო სიმართლე ხუ ბრა მე რა ნახევარი და ხუნები გავაგძელოთ მე ვიდეო მე დასკელერა ჩავთრევით გადაას მოიჭიგე ნახევარი ნახევარი ჩასხი აცადე ბრა ამ კაზენ და პირველად ვშავ, პირველად დავაცალე შე. ოდი ჩემო სამშობლო. ოდი ამ ჯიქით მომაზრო, შენს გამომწელებს და ყველას ვისაც უყვარ, ჩემი არხი. და ჩვენი გამომწელი და ჩვენი ძმადა ბუბანისკილე. სკილე. არ უყვარს ამას მა, ხო გითხარით? კაი, ჩვენი ხადები დანას ერთი ორი ჩქას, კიდე ჩართულება. მოლოდ, კაი მაგრეთა კარგად იყავს, და ხარ Саба, отечка. Мивирез. Ты же где ну дарес? Как вот тут. Я на гуар ещё пора. На гуар. Адги. Нормально я сейчас кто пошёл, батон оператор. Гранде же коня чехеба, а то первый вас надо гагилахе туда за и в моменте. Так агидря то сахискана, а что конкретно? Кай. Мне зогадат чем с Китва, в შემთხვევაში да ისვა დაბადებაში. А, როგორ გამილახელმე? ხო. კი. А, შეხება. Разлогис темаши яно, когос темаши яно, маси торианчи, ну ну. Маски. Исе. Исе летучи. А исе а пеужа. Сан сами вот. Кай, შემდეგ კითხვით გადავალთ მასტერ გეიმსთან. დია. უი, ეკუთ ზერდიჭიკა პლამას. ამიტომ არ მიდი. რაუკა ბრატ, სხვა რაუკა. დავაგძელო თუ. ისე კენ თუ პეტასს დავტოთ. მოდი შოუსღა, ჩავასა, წაზამე ვარ. აგია. ოპერატორ, შემოდი სტუდიაში ცივი წყალი. ხის. აგინა. არ ვარეკლამე. ვითომ, ვითომ? ჩასხი. ომ მე მომაკიდა საგარე, მაგრამ უც. მე რა უნდა თქვა? საგარე და. მე რა უნდა თქვა? უკვე გადასი ჩემიდა. აუხა ბრატ, ახა. კაცო საქმეს მასადაში ხო? კაი. ვიცი, ვინებს მელი მოგო ყარა, არ ჯობდა. გაგი, შემდეგ გითხო, ვაგზავნე თამაში. შემდეგ გითხო, არა, არ დამთავრები მასადაში. იგივე გითხო გა გა თქვენ. და უსაუბრით. ამოიღეთ პასუხი. კითხო, არ დაგისვამს ნორმალურად. იგივე კითხვაზე ასაბაზავს და ავაცი პასუხი თქვენ. ჩხუბი სიმართლე გითხათ არ მოვიტყვები და გეტყვით იმას რომ ჩხუბი არაზრს არ მქონდა თუ ჩხუბი მქონდა სიკუთ უგვარდებოდი ყველა ადამიანს ვინც არ უნდა ყოფილიყო ის გასვის ეტყოლიანი რატო ოპერატორი მატენის რაღაც აფიურას ვიმიტრო პასუხი ყოილია და დალიეთ რატო აბრა ყოილი გამაგები ერთი ოპერატორი მე შენ პასუხი არასწორია და დალიეთ სხვა და გაწესდი კამერა სახეზე ხო კაი ხდა დაგულე მა ყოილი იყო მაგრამ სიმართლეს ვამბობ რა დავთქვი, ყოილი? ოპერატორს დავჭეხავ, რომელიც გასწედით მო. აი რა. წახავდი უხსნი. დავუხსნი პასუხი არასწორია. რა დავ ბრა, როდის უჩხუბე? აი რა. ნახევარი. აი დავუხსნი. ვის მეერე, მირა. აი აბა, ყოლეს გამ. და ლაშო ბუნები.
შემდეგი კითხვა. ხო. უბრალოდ შემოედინა. შეაჯაჭყარეთ მაგას გინერა. ხო მაგრამ ეს ჩვენ მადა მეგობარი სკილერა. Why are you there? If you were late. No, I didn't get it. I didn't get it. You can't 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 რა ერთი ნორმალურად ასე მასტერ უკვე ის შეკეთდო ერთი ლოკონა შეხვა არ ცალა იგიც აი მაგას ამოთ მეორე ჯერ ყავი თამაში ასე მასტერ გეიმსაც ის მასტერ აი ქენები პასუხად ეს მოფილები თქვენი მე რა ახალო სარქონე იმენა შეხვა როდესაც გადამეგდოს ადამიანი იმიტომ რომ მე როდესაც ვიღაცასთან მივდივარ ყოველთვის მივდივარ და არ ვატყვებ ადამიანს არ გადამეგდი არა თუ ესაც რაღაცას პირდები ადამიანს უსულებ მას ყველაფერი ყველანაირად. ასე რომ არადოსა მომიტყვები ადამიანი, ოდესაც შეხვედრასთან დაკავშირებს ყველა საქმე. რა გითხოთ ამაზე მეტი ძიმას? პივანადი. კამებაზე. ლოცუ სუპერ პივადა ეს არ გამდუან? ან შეიძლება თუ ვერდოსაც გაუჩი დაგისტე. დაშრა. ხო მაგლა. აგ რა ჩვენი მეგონა, ჩვენი ციტვა. Обарла. Аварям да вас мозор за эти ботли. Эти так вас ботли примите. Окей, шея ботли видео я дал. Ну, супер лев где эти ботли примите да вас мозор с YouTube ты нахал шенс на видео. Помажу сам чеки Баварияс да смер хакс. Так это да. Чем года да вызов сам сам да. Давай. Да, это уже базу хен просто. Так, я хоть кое-что до этого усадит, понимаешь, то кетхები. ეს ორი დასკი მე თქონდა სტუდიაში. აი, სკილერა, ვინ დამიშვი ყველა განიხარა. აა. მე და ზომერტი სპორტში. როდეს მე გამოგიყენებიათ აგზალი ლეთი თქვენ სპორტში და გადარჩენ მოგდა თუ არა ეს ადამიანი. ცენას გამოიყენა. არა. წარეთ არ მარა. არა. ანდი. წარეთ არ მარა სამოთხოში. მაქსიმუმ ხეივარი გავი დაჩენილი. მეტი არ. აი, პარონს კლერამ სიმართლე განაცხადა და ამიტომაც სიმართლე განაცხადა, მაგრამ მიჩენა კავებადი ვიდა სახში მინდა მოვიდე ფხიზელი. ჩოლუკნობოთ კავებადი. მაგრამ ერთხელ შემთხვევაში დადი. ალუბად. არასოდეს მომტეხე, საუბარი არასოდეს ონა. არასოდეს გიჟ არასოდეს. ხოვ დაასოდეს, ხო? დატოვა ხიმა ის ხაი. აი, სკილერა მისევ დასვას კითხვა რა თუ შეიძლება. იმედა. აშენ გამაიდეს ეს ერთი რაღაც. ანდენი შეყარებული ყოლი. დაბნე კომისტება უნდა გითხებოთ თუ ზოგადად? ზოგადად. რა შეყვარებული ზოგადად ისეთი ცნება, როდესაც ადამიანს თუ უყვარს მაშინ ყავს პროგრამა. მე მყავდა ისეთი შეყვარებული, რომელსაც დროის გაყვანის მიზნით წერდი. ერთი ძალიან მყვარდა, მაგრამ ამოშიყონ. არა. სხვა დიდი საუდიანი ისტორია, ასე რომ არ მოყვარდა ამ ისტორიას. ხოდა კიდევ შეიმა? გავიძლოთ. და რა, ეს პასუხი სწორი არის თუ არა? სწორი არის. აი დაულევი შე მე, აბა, არ შევამ დარჩეთი და ის არ დამიწია. მოგეთი ბლი. შენი ბრალი არ ეივენა, არ უნდა გეტეხე თუა. აი, მოდი დაგუნიშნავ ამ ჭიქს, მეგობრებო, ჩემი ახალი იმას Nikon-ის კამერა შეძინა. დამეჯდა სულ რაღაც 300 ლარი. და ძალიან კარგი მაი მარკეტია, შეიძლება. ბევრი კარგი იმთები შეძინა შეიძლება. და შეგიძლია ასე იაფადაც და ფუტაიში რაც გაიხარდება ის შეიძლება. მაგრამ გომარჯო შენს კამერას და ფიდობაში და ზიან და მინჩი გაგოჩვიტოს და ყოდა გავჯამდილად. არა თუ ეს არ გიქვია, სად მიყოფებით ახლა ამ მომენტში? ო, ეს ფაქტი. კორაზირო პარკია ებაში, კორის პარკში. ახლა უშნო კი ხო
Ai logica? Logica arină. Nul, nul. Mă voi tu și gata nu. Ai. Ești cu asta, sunt schile. Mereu e să mă dau som, dau som, dar mereu dau som. Ha? Da, mă, dar da, mă uite. Da, mă, sui. Ai, mă dau som. Conia, din nou, în momentul de sat, atare cu un bas, sunt dana, dana, san, sam ca ugran la mes. Ne e so, dar mi-e zis, asta e ce vă șezi. Tu chiar ești, Marta? Ana, mi-e, chiar. Salut! Chiar ești, Ana? Ana, ta... Ana, mi-e să fără chiar, chiar. E, ca autor, ho! Ana, să mi-e, ar mi-e tale gătă. Hai, poate dau, dau alevi-o tu, ce-o schimbe la astea, ce-o vreo? Abi, bără. Jau e tu, nu, e romă, e ce cază mă fără, să fără, să fără. Și-am vizuin. Steva, cam e spatele cu tăguinzo. Ha? Steva, patale. Ale, e Steva, ha? Ai, dau asul de mele, hai. Mă am de ori, mi-i spuit, ki t'hoa, da, mă, rai, de etkaz zia. Etkaz zia, ha? O, ar de hotene gorsas, ca e khani. Nimas, kai, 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 da, khareski, medmok, kari ga moda. Roșia, o trebuie, o computer, și am ce e mai, o zi de computa. Ikine, ba, video, kargim, da, hot, magas, da. Nu te mai uitați, nu te mai uitați, iar dacă uite, vor dați și cum este. Am uitat, da, deși nu știu. Ba, dar așa am văzut aia atât. Hai, bă, că te aici, că dacă nu o vreau. Bă, de aia, tauli o să-i să-ți fără așa. Tu nu lucru, tu-i da, nu știu, am văzut. Te-ai văzut și după ce text e dat, da. Da, te văzut, da, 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 am ce hit, am botlet, nu știu, dau mariu, sunt dau un cerep. Gabibal. E, Gabibal, gimbe piva. Doga, e nevoie, am botlet, am botlet, am doga, da, am imit, am imit, am dat visit, dau mariu, ce-mi zic, am un cerep, sunt mai ora sunt muzat, hai, o da, asta s-a întâmplat, s-au sunit, da, am un mariu, scargat, tot. Ești sau vezi? Acum ești cargat cu da, meti da, meti am o azul de cap, vezi? E te nu vreau, blogi cu indota, da, meti de și-am da, a probleme. E ce vorbim să ce-a trebuit mașina? Da, mă, meti dau un problem, dau și-o, mă, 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 ce nici tu mai schilele, da? Da, am și de pe te-a calat, ce? Aba, da, uai, hei.